მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლებმა ადგილობრივ ხელისუფლებასთან და მოქალაქეებთან შეხვედრა გამართეს. შეხვედრაზე აღნიშნული ფონდის წარმომადგენლებმა თელავის ხევის რეაბილიტაციის პროექტი წარადგინეს. პროექტი მიზნად ისახავს ხევის ამორტიზებული და დანგრეული რკინა-ბეტონის ფსკერისა და კედლების აღდგენას ორ მონაკვეთზე. აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე სამანქანო ხიდიდან ილია ჭავჭავაძის გამზირზე მდებარე სამანქანო და თელავის ხევის დარეგულირებული კალაპოტიდან გოგებაშვილისა და ბახტრიონის ქუჩების გადაკვეთაზე არსებულ ხიდამდე. პროექტის საპროექტო სახარჯთა რიცხვი სავარაუდო ღირებულება 1.900.000 ლარს შეადგენს. შეხვედრას ქალაქ თელავის მერი, ვიცემერი, გუბერნატორის მოადგილე, საკრებულოს თავმჯდომარე და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აღნიშნული პროექტი მოიცავს თელავის ხევის კალაპოტის რეაბილიტაციის დარჩენილ ნაწილს. ეს ნაწილი არის, როგორც უკვე აღნიშნე, გოგებაშვილის ქუჩიდან ეს უნივერსიტეტის ქუჩის გადაკვეთამდე და დაახლოებით მის ზემოთ წყალმარაგების გამწვეთ ნაგებობამდე, სადაც არის ხევის დარეგულირებული კალაპოტი და ასევე ჭავჭავაძის ქუჩის ჭავჭავაძის ქუჩაზე არსებული თელავის ბაზართან მოკლედ რო ვთქვათ ხიდიდან აღმაშენებლის ქუჩის გადაკვეთამდე არსებული დაახლოებით 350 მეტრია მონაკვეთის რეაბილიტაციას. აღნიშნული პროექტი თელავის მერიამ წარადგინა მუნიციპალური განვითარების ფონდში და ველოდებით დასტურს დონორისგან, ეს არის ევროპის საინვესტიციო ბანკი. განწყობა შეგვიძლია გქონდეს ძალიან ოპტიმისტური, იმიტომ რომ პროექტი აბსოლუტურად სრულყოფილია და ფაქტიურად გადაწყვეტილია მისი დაფინანსება ველოდებით ყარ დასტურს დონორისგან, მაგრამ ეს საბოლოოდ გადაჭრით არ შეგვიძლია ვთქვა, სანამ დონორი ამას არ აღნიშნავს. დღევანდელი პროექტი, რომელიც განვიხილებთ, უფრო ადრე უნდა განხილულიყო. ამაში მადლობა ღმერთს, რომ დღეს მაინც განიხილა და სასურველში მოიყვანეს. მოსაწონია და სასურველია, მალე გაკეთეს და ხარისხიანად.